David Zilpimian said that Abla Shushor is the smaller part of the Spirueli at Abigail Marta. Zilpimian is there also Pishisho, which was the cabinet Tida to Ali Rebines. The Gord Spirueli is there also Hopuma director Maganat Hado, Pishiko, Peritz, Estric, Shahol, Zilpimian said that Abla Shushor is smaller part of his Mere, Abigail Marta Basad, Gadat, the Batuini Knebapir, well, is there also Hal director. Validan stereo plus chow regime Shikanaksops Mushaobas. Amastan Dakashirabit, David Zilpimiani, the Vasil Kobaitis Armament Kennel, Giorgi Kavlashvili stereo plus his office Shetan. Octava Gamijuna, Garko Zilat, as it got stereo plus is Tabiral stereo, Shesavamsa, Dimensito, Trohaleuque, Drispolos, stereo plus is Tanam Shonis, Piruletabze, Dashem Gomuko, Pirol stereo, Sasbunabrivi, Knevat Sasholeva, Tavis as it got some show with Arabasudal. Რაც შეეხება პირველ სტერეოს, მე მივეც ჩამონათვალი კომისიაში იმ ადამიანების შეყვანისა, რომელიც იცნობენ სისტემას, ეს პირველ რიგში ჩემი ადვოკატია და ჩემი ფინანსური განყოფილება და ისინი მათ წარმომადგენლებთან ერთად ეტაპობრივად დაიწყებენ გადაცემას პირველ რიგში საბუთების, ხოლო შემდეგ კომპანიის სადირექტორო მართვის. Რაჩეხება პირველ სტერეოს დავით ზილფიმიანი ტელეკომპანიის მეწილად რჩება, ხოლო დირექტორს ორივე მხარის შეთანხმებით ხვალ აირჩევენ. კომპანია კლავინდებურად ჩემია, მე პატრონი მე ცვარ, ხოლო დირექტორი ხვალ შეთანხმებით ვინ იქნება, ორ მხრივ მისაღები ადამიანი და ეს ადამიანი გაუძღვება აი ამ გადაცემის პროცესში მონაწილეობას დაიწყებს. მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით დავით ზილფიმიანი დღეს ჟურნალისტებს ესაუბრა და ქონების დაყადაღებაში ზურა ბადეიშვილი დაადანაშაულა. ბეჟუაშვილს როგორც უკვე ცხადია, მას არავითარი პრობლემა არ ჰქონდა ჩემთვის ეთქვა რა დავაზარალე, მას უბრძანეს როგორც თავისივე თქმით არის, როგორც თვითონ ამბობს და როგორც მისი თანამშრომლები, ბეჟუაშვილის თანამშრომლები არიან, ამბობენ ბეჟუაშვილს უბრძანეს მოქმედება. დაპირისპირებულ მხარეებს შორის დაწყებული მოლაპარაკებების მიუხედავად, ჯერ ისევ ყადაღაადებს ზილფიმიანის ქონებას, მათ შორის სტერეო პლუსის ლიცენზიებსაც. ზილფიმიანი ყადაღის მოხსნას სასამართლოს ძალით აპირებს.